სახელითა მამისათა, დadzისათა და სულისა წმინდისათა. მოგესალმებით ყველას მეგობრებო. თქვენ იცით რომ მე ყოველდღე ვაქვეყნებ ვიდეოებს ხო ძველი და ახალი აღთმიდან ხო წმინდა მამების გამარტებით. ასევე ქართველი წმინდანების შესახებ ხო მათი ცხოვრება და ღვაწლი ხო ასევე ძველი აღთმიდან წინასწარმეტყველებზე არის პლეილისტები, ასევე არის ფსალმუნები, ხო ცალკე პლეილისტი არის, სადაც ფსალმუნებია, ხო წმინდა მამების გამარტებით და მოკლედ ბევრი საინტერესო თემებია, ხო ეხლა თქვენ იცით, ესე იგი უყურებთ და საკითხები, თემები, ხო რომელიც ჩვენ ყოველდღიურ ესე თქვა ცხოვრებისათვის მნიშვნელოვანია და ასე ვთქვათ, ყველას გვაინტერესებს და გვაწუხებს კიდევაც, ხო. მე ვცდილობ, მეგობრებო, მაქსიმალურად ეს ყველაფერი მოკლედ და უბრალო, ესე იგი და მარტივენით რომ ვისაუბროთ, რომ გასაგები იყოს. ეხლა რატომ საუბრობ ამაზე? მოკლედ, მეგობრებო, მე ეხლა მინდა დავამატო ახალი პროექტი, უпростоრად ახალი პლეილისტი, სადაც მხოლოდ იქნება ესე იგი ჩავწერ ვიდეოებს და ამ პლეილისტში იქნება მარტო ჩვენ სამყაროს შესახებ, ანუ სამყარო, კოსმოსი, galaktikებზე, ვარსკვლავებზე, მეგავარსკვლავებზე, პლანეტებზე, ჩვენ პაწაწინა დედამიწაზე, მზის სისტემის შესახებ თუ რა არის, ესე იგი სივრცე, ჰაერი, განზომილება ეს ყველაფერი მოკლედ რაც შეეხება ერთი სიტყვით რადგან ჩვენ ვეძახით ესე იგი უსასრულო სამყაროს და კოსმოსს, ხო? ეხლა რატომ? იმიტომ მეგობრებო რომ უამრავი ადამიანს სწორედ სამყაროს აი სიღრმეებზე დაკვირვება მიიყვანა ღმერთის რწმენამდე, ღმერთთან, ხო, ქრისტემდე. როდესაც ნახეთ აი ჩვენ აი ესე იგი ესე იგი როგორ ზუსტი კანონებზეა მოწყობილი ყველაფერი, ხო? ატომიდან galaktikამდე, ხო? შეუძლებელია ეს ბრმად წარმოშობილ შემთხვევით მიიღო, ხო? სამყარო ასე დახვეწილად არ იქნება შემთხვევით, ხო? და ნუ მეორე მხრივ ძალიან საინტერესოა, ხო? და ამის ყველაფერი ესე იგი ამის უკან არის ბრძანებელი გონება, ხო მეგობრებო, შემოქმედი და ძალა, ზარი ღმერთი. რა თქმა უნდა, მე შევეცდები რომ პარალელი გავავლო ეს და ესე ვთქვათ, ჩავრთო წმინდა მამები, ხო, ასევე ღმერთზე ვისაუბრო და ესე იგი რამდენიც ეს წმინდა მამები ყველაფერი რამდენიც საჭირო იქნება და რა თქმა უნდა, აუცილებლად იქნება საჭირო. მოკლედ ამის თქმა მინდოდა რა და ბოლოს ანუ მე ხლა ისე რომ არ გამომიდეს მე ამას ყველა შემთხვევაში ვაპირებ რომ ესე იგი გამოვაქვეყნო რამ როგორც შევძლებ რამდენადაც შევძლებ ხო კვირაში თქვათ ორჯერ ან თქვათ იქ ორ კვირაში სამჯერ ნუ როგორც შევძლებ ხო როგორც უფალი ინებებს და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენ გავაგრძელებთ ძველ აღთმას სახარებას ფსალმუნებს ჩვენ ქართველების წმინდანების შესახებ, წინასწარმეტყველების შესახებ კითხვა და პასუხები რაც გვაინტერესებს და მოკლედ როგორც იყო ასე გავაგრძელებ, მაგრამ ამას დავამატებ კვირაში 2 ან 3 ვიდეოს ავტვირთავ, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორც შევძლებთ, ხო? მეგობრებო, ესე იგი ნუ ბოლოს მინდა ესე იგი ყველა ვისარგებლო შემთხვევი და ესე იგი მადლობა გადაგიხადოთ ყველას რომ ესე იგი უსმენთ და რომ აზიარებთ ვიდეოებს და კომენტარებში თქვა წერთ დიდი მადლობა ყველას ბოდიში შეიძლება ყველას ვერ უპასუხებ ხოლმე კომენტარებში და აქვე ახლა მინდა კიდევ ერთხელ ვამბობ ვისარგებლო შემთხვევი და მადლობა გადაგიხადოთ და ასევე აქვე მინდა ბოდიში გადამოგიხადოთ რომ ზოგჯერ ესე იგი ხმამაღლავ საუბრობ ზოგჯერ ემოციურად საუბრობ და ამიტომ ბუდიშს გიხდით შეიძლება ხმამაღლად ვაკეთებ ესე იგი ხმის რაღაც ტემბრებს, მაგრამ ნუ ეს ბუნებრივია და ესე იგი ბოდიში მოკლედ ამის გამო. ხო. ნუ აქვე მინდა გითხრათ ეხლა რომ ესე იგი რა თქმა უნდა
ესე იგი ჩვენ კოსმოსი ხო ანუ ჩვენ ხედავთ ხო აი როგორი ზუსტია ხო მისი საინტერესოა ხო ეს მისი წონასწორობა როგორია საოცარია ხო წესრიგი როგორი წესრიგი არის ხო როგორი სიბრძნე ჩანს თითოეულ დეტალში აი წმინდა მამებიც ამბობენ მეგობრებო რომ შემოქმედის შეცნობა შესაძლებელია მისი ქმნილების მეშვეობით გესმით მისი ქმნილების მეშვეობით და წარმოიდგინეთ მართლაც რომ შეხედავ ეხლა ჩვენ პაწაწი და დედამიწას ხო რომელიც ესე იგი ჩვენი დედამიწა მილიონით დაეტევა მზეში წარმოიდგინე აი მზეში დაატიო ხო აი ეს ძალიან საინტერესო რაღაცებზე ვისაუბრებ ჩვენ და აი ეს ყველაფერი მინდა მოკლედ მოგიყვეთ რა ეხლა რომ აღარ გამიგრძელდეს და მინდა გთხოვოთ რომ გავაკეთებ მაგრამ ძალიან კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ რომ დააფიქსიროთ ყველამ მაქსიმალურად როცა მოიცდით ვიცი რომ იქ ახლა როგორც ძინავს ანუ იქ ღამეა საზღვარგარეთიდან ძალიან ბევრი მისმენს მაგრამ ესე იგი შემდეგ როდესაც ნახავთ მოისმენთ ამ ვიდეოს დააფიქსირეთ თქვენი აზრი კომენტარებში თუ რამდენად მისაღებია თქვენთვის და მოკლედ რაღაც საინტერესოა ალბათ საინტერესო იქნება მაგრამ მაინც დააფიქსირეთ თქვენი აზრი და რა თქმა უნდა ასევე მინდა გთხოვოთ რომ გააზიარეთ ეს ვიდეო და ვისაც კიდე ჯერჯერობით არ გაქვს გამოწერილი არხი ასევე მინდა გთხოვოთ რომ გამოიწერეთ იმიტომ რომ მინდა რომ ესე იგი აი ახალ წლისთვის დაახლოებით 8000 რო გავხდეთ უბრალოდ ხა თითქმის 8000 ვარ და 10000 რო გავხდეთ და აქვე მეგობრებო მე ხშირად ვამბობ რომ მინდა რომ გააზიაროთ ეს ვიდეოები რატომ რა თქმა უნდა ამით არხსაც დაეხმარებით განვითარებაში და თქვენთვის უდიდესი მადლი არის წარმოიდგინეთ ვიდეო რო გააზიაროთ და ის ადამიანი შეიძლება პირველად შეხვდეს ესე იგი რწმენას ქრისტეს შეხება პირველად გქონდეს ან ესე იგი ადამიანი შეიძლება ნათესავი მეგობარი ვინმე ყავს უსინათლო ხო და მოусმენს ხო ყურსას მოусმენენ ხო ასევე ვისაც ბევრი არის ყურისმენებია ხო არ ესმის ყურში და ესე იგი წაიკითხავს ხო იმიტომ რომ მე ყველა ვიდეოში მაქვს ესე იგი სუბტიტრები არის ქართული სუბტიტრები და წაიკითხავთ ანუ მოკლედ ამას იმიტომ ვამბობ რომ ძალიან სხვანაირად არ გამიგოთ რა თქმა უნდა დიდი მადლი არის ხო და ამიტომ თქვენ შეიტანეთ წვლილი წარმოიდგინეთ რომ გაავრცელებთ აი ქრისტეს სიტყვას ხო ამაზე დიდი რა უნდა იყოს ხო ღვთის სიტყვა ხო ღვთის სიტყვა ღვთის ნების და წმინდა წერგლის რომ გაავრცელებთ ხო ამიტომ მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ რომ გააზიაროთ და შეგაწუხებთ მეც თავს მეგობრებო ესე იგი ამიტომ როცა მე ის დავიწყებთ ხო ჩვენ საუბარს ხო უყასავთ გალაქტიკებზე ვარსკვლავებზე შავხრელებზე პლანეტებზე მზის საოცრებებზე ეს უბრალოდ ცოდნა არ იქნება გესმით ეს ყველაფერს პარალელს გავაყობ ესე იგი ღმერთთან ხო შევეხებით იმას როგორ გამოხატავს სამყარო მის ძალას სიბრძნეს და ესე იგი სიდიადეს ხო ეს თემა არა მარტო საინტერესოა ხო ეს არის გზა რომელიც კიდევ უფრო გვაფიცნობიერებს რამდენად დიდია ხო ღმერთი და რამდენად შემოსუსურები ვართ ყველა ღვთის წინაშე და რამდენად დიდია ღმერთი და რამდენად ესე იგი საოცრადაა მოწყობილი აი მისი ქმნილება ხო აი რა ვიცი ახლა თუ მისმენს მე ვინმე დალოცვილი ადამიანი ვისაც არ წამს ღმერთის ათეისტია ხო ღმერთმა გაგიმარჯვეს მაგრამ აი აქედან დავიწყეთ ჩვენ საყვარელზე საუბარს და აი აქედან მაინც ესე იგი მიდით იმამდე რომ არსებობს ძალა არსებობს სიბრძნე რომელიც აი ეს ყველაფერი ესე თქვა დახატა შეგვიძლია გააცოცხლა და მოვიდა და რომელსაც ქვია ღმერთი რომელიც განკაცდა აი ამ შემოქმედი მაგრამ ამაზე სხვა დროს კარგით და ესე იგი ღმერთმა დაგლოცოთ გაგახაროთ შეგეწიოთ და ესე იგი რა ვიცი მოგცეთ მეტი რწმენა სიყვარული თავდაბლობა აკეთეთ სიკეთე და აპატიეთ ყველას გქონდეთ სიყვარული და ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ესე იგი რაც არის ეს არის უნდა დავრჩეთ ჩვენ ერთგულნი ქრისტეს მიმართ. გაიხარეთ, დიდი მადლობა. აბა ველი თქვენ კომენტარებს გაიხარეთ.